მარჯვენა მხრიდან გიორგი დემეტრაძე ცდილობს გარღვევა განახორციელოს, მას ეთამაშება ჯუმტი, გააკეთა გადაცემა, მიზების შედეგია. 11 მატჩის განმავლობაში არ გაუშვა მან გოლი. ეს ყველაფერი მოხდა 93-94 წლების სეზონში, ლოსაც იყო ალბათ იმ წარმატებებთან და ძალიან ბევრი დღესაც ძალიან დიდ კითხვის ნიშანს სვავს იმის თაობაზე თუ რატომ ვერ მოახერხა ამ თაობას. მარჯვენა ფრთაზე დემეტრაძე, ნახოთ რას იზავს გიორგი დემეტრაძე. ატოვებენ ეს ბურთი კობის, თუმცა ისევ მეგობრების გუნდი უტევს. ოქროს სპონსორი Fly Georgia, ინტერნეტ პარტნიორი კავკაზუს ონლაინ, შესაბამისად 99 და 81 ნომრები, დემეტრაძეს ჩაწოდება აქ მალდინი თამაში. აი მალდინიმ კი დაუშვა შეცდომა, ვერ მიცვდა ბურთს, თუმცა წამოეცი. მალდინი და კალაძე. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ეს ფეხბურთელები.